ჩვენ კვლავ პირდაპირ ეთერში ვართ, თქვენ უყურებთ ახუსანაეს ამბებს 19 საათზე, ვსაუბრობთ საქართველოს კონსტიტუციის შესახებ. საკონსტიტუციო კომისია იმავე ფორმატით შეიქმნება, როგორც სამი წლის წინ და მას პარლამენტის თავმჯდომარე უხელმძღვანელებს განაცხადა დღეს ირაკლი კობახიძემ. ჩვენ ახლა შემოგთავაზებთ კომენტარებს, შემდეგ კი სტუმრებთან პირდაპირი ჩართვები გვექნება. ეს უკვე საერთოდ არალეგიტიმური საკონსტიტუციო უმრავლესობა კიდევ უფრო დიდ მნიშვნელობას იძენს ის, რომ ესეთი კომისია იყოს ძალიან წარმომადგენლობითი. ჩვენ ვიცით ამ ხელისუფლების და ამ გუნდის დამოკიდებულება პრეზიდენტის ინსტიტუტის მიმართ აქ არ არის ცალკე უროლ მარგველაშვილზე ადამიანზე საუბარი, აქ პრეზიდენტის ინსტიტუტის დაკნინება იყო მათი ერთ-ერთი მთავარი ამოცანა და ჩვენ ისიც ვიცით, რომ ერთ-ერთი ცვლილება საკონსტიტუციო, რომელიც ამ ხელისუფლება მოისურვა და დაანონსეს კიდევაც და წინასაარჩევნო პერიოდში, ეს იყო საპრეზიდენტო პრეზიდენტის არჩევითობის საერთოდ გაუქმება. აქედან ნერე სამწუხაროდ ეს გადაწყვეტილება ლოგიკურია მათი მხრიდან, თუმცა აზიანებს რა თქმა უნდა ქვეყანაში ზოგადად დემოკრატიის საფუძვლებს. საკონსტიტუციო საკითხების შემსწავლელი კომისია უნდა იყოს ფართო სპექტრის მომცველი. ამ კომისიამ უნდა მოიცვას ყველა სეგმენტი, ყველა შტო ხელისუფლების და მე არ მიმაჩნია სწორად იგნორირება პრეზიდენტის ფაქტორის ამ კომისიის ფარგლებში. პრეზიდენტისთვის უარის თქმა კომისიის თანათავმჯდომარეობაზე არ მიგვაჩნია გამართლებულად, ვინაიდან ისეთი მაღალი ლეგიტიმაციის უმაღლესი თანამდებობის პირის ამ სახით ჩართულობა საკონსტიტუციო კომისიაში მხოლოდ ლეგიტიმაციას და წონას შემატებდა კომისიის მუშაობას. სამ თვეში მზაპროდუქტის დადება კონსტიტუციის ახალი პროექტის, ეს იმაზე მიგვანიშნებს, რომ უკვე გადაწყვეტილი აქვს ქართულოცნებას თუ რა ცვლილებები უნდა გატარდეს და საკონსტიტუციო კომისიის მუშაობა იქნება მხოლოდ ანტურაჟი და რაღაც ფასადის შექმნა. მოხარულებულად რომ პრეზიდენტის ინსტიტუტი ჩართული იქნება მთლიანად ამ ფორმატში და ფართო კონსენსუსის შექმნაში საბოლოოდ, რაც საბოლოო ჯამში ჩვენი ქვეყნის დემოკრატიის ხარისხზე აისახება. მე ვფიქრობ, რომ კომისიაში მოწვეულები იქნებიან ექსპერტების სახით, რაც ჯერ კითხვა დარჩა ზოგადი სამეცნიერო წრეებიდან, საზოგადოების ფართო სპექტრიდან წარმომადგენლები იქნება. ფიქრია ჩიხრაძე, პრეზიდენტის მრჩეველი, პოლიტიკურ საკითხებში უპასუხებს ახლა ჩვენს შეკითხვებს პირდაპირი ჩართვით. საღამომშვიდობისა. საღამომშვიდობისა, ახლა მოგესალმებით. დღეს პარლამენტის თავმჯდომარემ თქვა, რომ ჩვენ ჰქონდა კომუნიკაცია როგორც პრეზიდენტის ადმინისტრაციასთან, ასევე მთავრობის ადმინისტრაციასთან. ეს კომუნიკაცია პარლამენტს, მთავრობასა და პრეზიდენტს შორის იყო უკვე დასრულებული, თუ დღეს თქვენთვის აბსოლუტურად სიურპრიზი აღმოჩნდა პარლამენტის თავმჯდომარის ეს განცხადება, სადაც თანათავმჯდომარეობაზე პრეზიდენტს უარი უთხრეს? ეს განცხადება, რომ არსებობდა კონსულტაციები მანამდე, არ შეესაბამება სიმართლეს. მანამდე მთელ ამ პროცესში, როდესაც დაანონსებული იყო კონსულტაციები პრეზიდენტთან და მის ადმინისტრაციასთან, ამ ტიპის კონსულტაციები არ გამართულა. დღეს შედგა კომუნიკაცია უკვე ფაქტთან დაკავშირებით, როდესაც ხდებოდა გასაჯაროება მართველი ძალის მიერ მიღებული გადაწყვეტილებისა, უბრალოდ საქმის კურსში ჩაყენება შეიძლება დავარქვათ ამას პრეზიდენტის მხარისა, პრეზიდენტის ადმინისტრაციისა ფაქტის გაცხადება ამდე საზოგადოების წინაშე. გასაგებია, დღეს ეს განცხადება. დღეს თქვენ თქვით, რომ ვიწრო პარტიული მიდგომები ჩანდა პარლამენტის თავმჯდომარის განცხადებაშიო. ის რომ პრეზიდენტი არ იქნება თანათავმჯდომარე ამ კომისიის მუშაობის პროცესში, არსებითად რას ცვლის მთელი ამ პროცესის განმავლობაში? არსებითად ცვლილება რომ გვინდოდა საერთოდ იმ არსებული პრაქტიკისა, რომელიც დამკვიდრებულია მთელი ამ ხნის განმავლობაში ამ ხელისუფლების წინა ხელისუფლებების პირობებში, სწორედ აქედან გამომდინარეობდა პრეზიდენტის ინიციატივა. პრეზიდენტის ინიციატივა ემსახურებოდა იმას, რომ ის გამოცდილება, რაც ჩვენ გვქონდა წინა პერიოდში, რომელიც ყოველთვის ასე იყო მონათლული, ასე იყო აღქმული საზოგადოების მხრიდან და პოლიტიკური სპექტრის მხრიდან, რომ მართლა ძალას ყოველთვის სურვილი ჰქონდა, რომ საკუთარ ინტერესებზე, საკუთარ ტყავზე მოერგო კონსტიტუცია და ასეც ხორციელდებოდა ხოლმე. ჩვენ გვინდოდა, რომ როდესაც ახალ საკონსტიტუციო ცვლილებებზე დაიწყო საუბარი, რომ ეს მავნე გამოცდილება, ეს მავნე უკვე ტრადიციად ქცეული ქცევა დაგვეტოვებინა წარსულში და მართლაც უფრო მეტი მასშტაბი შეგვეძინა, უფრო მეტი თავისუფლება ამ არსებული კლიშეებისაგან ამ პროცესისადმი და პრეზიდენტი ამ მისთვის მზადყოფნა
ქვეყნას გამოთქვამდა. თქვენ თქვით თუ ერთ-ერთ კომენტარში მოვისმინე, რომ როდესაც ისეთი მაღალი ლეგიტიმაციის მქონე, სახალხო ლეგიტიმაციის მქონე თანამდებობის პირს, როგორიც პრეზიდენტია, მას ეუბნებიან უარს მაღალ ჩართულობაზე ამ ტიპის კომისიაში. პრაქტიკულად ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, ღიად შიშლად, რომ ასეთ შემთხვევაში ხალხის ჩართულობაზეა უარის თქმა. ამ დროს, როდესაც ფართო წარმომადგენლობაზე ვლაპარაკობთ საპარლამენტო თუ არასაპარლამენტო ოპოზიციისა თუ სამოქალაქო საზოგადოებისა, ეს ყველაფერი უკვე აჩენს განწყობას, რომ საჭიროა ფასადისთვის და არა რეალური ჩართულობისათვის. იმიტომ რომ სადაც პრეზიდენტი ვერ არის ჩართული ისე, როგორც ეს საჭირო იყო და პროცესი ჭირდებოდა, ბუნებრივია იქ ვერ იგრძნობს. ქალბატონ ფიქრია, აი ასეთი შეკითხვა მიჩნდება აქ. ექნება განცდა იმ ადამიანებს, ვინც აქ კომენტარში ბატონმა შალვა შავგულიძემ, რომ ეს კომენტარი ჩვენ გავუშვით ცოტა ხნის წინ, თქვა რომ რადგან 4 თვეში უნდა დასრულდეს ამ პროექტზე მუშაობა, ესე იგი ხელისუფლებას უკვე გადაწყვეტილი აქვს რასაკითხები უნდა შეცვალოს კონსტიტუციაში. რჩებათ თუ არა განცდა პრეზიდენტის ადმინისტრაციაში, რომ თავარი სამიზნე არის სწორედ პრეზიდენტის პირდაპირ წესით არჩევის საკითხი და ამისთვის არის მთელი ეს პროცესი წამოწყებული? ვერ გეტყვით, შესაძლო ამგვარი ეჭები ჩნდებოდეს და ბევრმა განცხადებამ, რომელიც წინ უძღოდა ამ პროცესს დასაწყისშივე, გახსოვთ თქვენ, შესაძლოა ამგვარი ეჭვის არსებობას მისცა საფუძველი, მაგრამ ამ წუთში მოდი ნუვილაპარაკებთ ჩვენ კონკრეტულ შინაარსზე, რა ცვლილებები განხორციელდება ამის თაობაზე. ალბათ მომავალშიც გვექნება ლაპარაკის შესაძლებლობა. ამ შემთხვევაში ლაპარაკი არის იმაზე, დასაწყისშივე რა ტიპის პლატფორმა შეიქმნებოდა პოლიტიკური თვალსაზრისით, როგორი მასშტაბი მიეცემოდა ამ ყველაფერს. ის ადამიანები, რომლებიც ახლა შემოვიდნენ პოლიტიკაში, რომელსაც ჩვენ ყველანი გულშემატკივრობთ, იმიტომ რომ გვინდა მართლაც რომ პოლიტიკა განახლდეს, მათგან მეტი მოლოდინი იყო, რომ ისინი უფრო მეტად თავისუფალი იქნებოდნენ იმ კლიშეებისაგან, რომელიც წინა პერიოდისაგან გვახსოვს და გამოყვა ხო ჩვენს მახსოვრობას. მაგრამ სამწუხაროდ ის გადაწყვეტილება, რომელიც დღეს მოვისმინეთ უკვე პარლამენტის თავმჯდომარის მიერ გაცხადებული, ზუსტად იმეორებს, აბსოლუტურად იგივე ნაირი ფორმულირებით იმეორებს, იმავე არგუმენტაციით იმეორებს იმ ყველაფერს, იმ განზრახვებს, რომელიც იყო წინა პერიოდშიც და რომელიც გვახსოვს რომ არ დასრულდა. კარგად, ყოველ შემთხვევაში ეს არის ყო პროცესი, რომელიც დინდობას იწევდა და დღეს ცვლილებები კიდევ იმიტომ არის საჭირო, რომ ის პროცესი არ იყო სანდო, რომელიც პროცესი წინა პერიოდში იყო. ძალიან კარგი იქნებოდა თუ ჩვენ მოვახერხებდით აი ამ ფორმალისტური გაგებებისაგან გათავისუფლებას და უფრო ფართო პოლიტიკური გადასახედიდან შევხედავდით ამ ყველაფერს და ქართულ სახელმწიფოს და მის დემოკრატიულ განვითარებას. ეს ნამდვილად წაადგენდა, მაგრამ სამწუხაროდ მივიღეთ ის, რაც მივიღეთ და ამ შემთხვევაში მხოლოდ წუხილი შეგვიძლია გამოვთქვათ. ეჭვებს ამ წუთში მე არ გამოვთქვამ, ამის შესაძლებლობა კიდევ მოგვეცემა იმის მიხედვით თუ როგორ წარიმართება პროცესი, მაგრამ ალბათ გარკვეული განზრახულობები ცხადია. გასაგები, აი რაც შეიძლება ფართო ჩართულობას, ეს საკითხი კითხი, ну, შეგვიძლია ვთქვათ, რომ გადაწყვეტილია, რომ პრეზიდენტი არ იქნება თანათავმჯდომარე, მაგრამ აი რამდენად ფართო იქნება წარმომადგენლობით ეს კომისია, ამაზე მინდა ბოლო შეკითხვა დაგისვათ. ესე იგი, პარლამენტის თავმჯდომარე კომისიის თავმჯდომარე იქნება, კომისიის შემადგენლობაში შევლენ როგორც საპარლამენტო, ასევე არასაპარლამენტო პარტიები, ასევე კონსტიტუციური ორგანოების წარმომადგენლები, სამოქალაქო სექტორი და ექსპერტები და ასევე ხაზი გაესვა ვენეციის კომისიის აქტიურ მონაწილეობას. როგორც წარმოგიდგენთ, ნიათ რა შეიძლება კიდევ გაკეთდეს იმისთვის, რომ უფრო ფართო წარმომადგენლობა იყოს? ეს არ არის საკმარისი, რაც დღეს თავმჯდომარემ თქვა? ეს საკმარისი არ არის, ხო, და საიდან გამომდინარე? ხა შესაძლოა ირაკლი კობახიძე ახალგაზრდა პოლიტიკოსია, მაგრამ წესით უნდა ახსოვდეს მასაც. მე ძალიან კარგად მახსოვს იმ კომისიის წევრიც გახლდით, წინა კომისიას გულისხმობ, წინა პარლამენტის თავმჯდომარის მეთაურობით ძალიან ომახიანად და იმედიანად დაიწყო ამ ცვლილებებზე საუბარი. პირველივე შეხვედრები, როდესაც იყო სწორედ იმ პათოსით გამსჭვალული, რომ აი ჩვენ აქედან
ძალიან კარგი პროდუქტი უნდა გამოვადნოთ. სანამ პროცესი დაიწყებოდა, მანამდე იყო შეხვედრები ვენეციის კომისიის წარმომადგენლობასთან და ძალიან ახლო თანამშრომლობის და მჭიდრო თანამშრომლობის სურვილი, მაგრამ როგორც დამთავრდა იმ კომისიის მუშაობა, ჩვენ ყველამ ერთად დავინახეთ. აქედან გამომდინარეა, რომ ძალიან სამწუხაროა, რომ აბსოლუტურად იმავე გზით აირჩია ახალმა პარლამენტმა სიარული, მართველმა ძალამ იმავე გატკეპნილი გზით აირჩია სიარული და ის კომენტარებით, რომელიც თუნდაც დღეს მოვისმინეთ, საზეპიროებივით ვიცით, იმიტომ რომ ეს არაერთხელ ნახეთ, გავიმეორეთ და მოვისმინეთ არაერთი ხელისუფლების დროს და არაერთი თანამდებობის პირის მხრიდან. აქედან გამომდინარეა, რომ ძალიან ცუდად იწყება ეს ყველაფერი, ბევრი კითხვის ნიშნით, გაღრმავებული ეჭვებით, ის შეკითხვები, რომლებიც თქვენ დამისვით ამ მისაფუძველს იძლევა, ის კომენტარები, რომლებიც მოვისმინეთ ამ მისაფუძველს იძლევა და ძალიან ცუდია ასეთი დასაწყისი. გაგრძელება როგორი იქნება? ამას ჩვენ ყველანი ერთად ვნახავთ. პრეზიდენტს ეყოლება ამ კომისიაში წარმომადგენელი და საინტერესოა, ეს წარმომადგენელი დაიცავს პოზიციას, რომ არ შეიცვალოს პრეზიდენტის არჩევის წესი, თუ ნაადრევია ჯერ ამაზე საუბარი, თუ არის ადმინისტრაციაში ჩამოყალიბებული პოზიცია? ალბათ ნაადრევია ამაზე. მე ვთქვი, რომ შინაარსის თაობაზე ამ წუთში არ ვილაპარაკებთ, რაც შეეხება პრეზიდენტი და მისი წარმომადგენლობა მიიღებს თუ არა მონაწილეობას ამ კომისიაში, ან რა ფორმით მიიღებს, ამის თაობაზე, როდესაც პრეზიდენტი დაბრუნდება საფრანგეთიდან, მაშინ ანუ თავად მონაწილეობა პრეზიდენტის წარმომადგენლის ესეც არ არის გადაწყვეტილი ჯერ საბოლოოდ? იცით, მე ბუნებრივია, როცა ამ დღეს თქვენს ეთერში ვერთვები და კომენტარებიც გავაკეთე, მქონდა საუბარი პრეზიდენტთან, მაგრამ ეს იყო სატელეფონო საუბარი, მოგეხსენებათ, ის კიდევ ვიმეორებ, ვიზიტით იმყოფება საფრანგეთში და როცა დაბრუნდება, ჩვენ ამასობაში ალბათ უკვე ხელთ გვექნება ის დადგენილებაც, რომელსაც პარლამენტი მიიღებს ამ საკონსტიტუციო კომისიასთან დაკავშირებით და ამის შემდგომ ჩამოყალიბდება ჩვენი პოზიცია და ვაცნობებ საზოგადოებას. გმადლობთ პირდაპირ.